მოგესალმებით. Უბრალოდ სკოლისა დღეს არის წინა აბროს ხელაიას ხსენების დღე და მინდა სრულიად საქართველოს მიულოც და მშვიდობა უსურო. Რაც შეეხება დღევანდელ თემებს, აგაჟღრებულ თემებს. Კიდევ ერთხელ ჩვენი ოპოზიციიდან იყვნენ გამოსვლელები, რომელსაც თქვენ, მაგალითად ბატონ ვაშაძე ამბობდა, რომ მშვიდობა და ერთიანობა. Dia, getahvevit, vatono Georgi, mshvidoba da ertianoba da ara oms. Risi ritorikats, bolo mteli erti kviris ganmobashi iqo, bolo tvebis ganmobashi iqo sakartveloshi, matchoris radikaluri opozitsiis khridan. Da es dadasturda, matchoris Ukrainis magalchinosnis khridan. Mogetsonat, romelime gamokhodi da tkvit ro es miugebeli es ganxadebao. Ve mimartav radikalur opozitsias. Ai ai, ro gitqvarts kholme, tskhelts'keli sitqvebi. Katsva tkva rom საკმარისია უკრაინაში და მართლა ტრაგედია ხდება, ეს რა ხდება და რუსეთი ოკუპანტი და აგრესორია. Კიდევ ერთხელ გავიმეორებ ამას. Მაგრამ ქართველი დედების ხარძე განეიტრალება ამ პროცედურის, ამ ომის, ამ უბედურების და თქვენ ერთი ხმა არ მოგიღიათ. Არა ხარ გულწრფელი და იმიტომ. ერთიანობაზე მოგვიწოდებით ჩვენ. Და გუში რო გამოვიდა ნაცების ბელადი და თქვა რომ მე იმისთვის ვარ ჩამოსული დადგა ის დრო სადაც ჩვენ უნდა ჩამოვაგდოთ ეს თავრობაო. Აჰა მოვიდა ის დრო სადაც ყველა უნდა გავერთიანდეთო. დაგმე? ვერ დაგმე. იმიტომ რომ არა გაქვს ერთი ადგილი ეს რო გააკეთო და მაშინ იქნებოდი ნამდვილი პოლიტიკოსი. ამიტომ ახარ ჭიჭე ვაშაძე და ასე იქნები ბოლომდე. Რა შეეხება შეხვებსაც მიმართავ. Რომელიმე თქვით რომ დასაგმობია ის რაც გუში ბელადმა განაცხადა. Თუ ემხრობით გამოდი და თქვით მაშინ. Რატო გეძახით ომის პარტიას? Და ხაბეშუს მინდა მიმართო კიდევ ერთხელ. ჩემი მეგობრული რჩევა შეეშვი ქართული ოცნების ხარდამჭერების ბულის და ასე მოხსენებას. Ბოლო გაფრთხილება ეს, კარგად გაითვალისწინე. Ჩვენ არ შეურაცხყოფთ თქვენს ამორჩეულს, იმიტომ რომ ყველას პატივს სცემთ, მაგრამ ის ვინც ხართ მოკალათებული პოლიტიკაში, თქვენ გაქვთ მეტი პასუხისგებლობა. რუსეთის ინტერესების გამტარებელს აბა ჩამოგითვლით, აბა ვინ გაატარა? Და მე რეთქვით, აბა ვინ არის რუსეთუმე? 2008 წელს ომი რო დაიწყო, 20% ვინ ჩააბარა? სტრატეგიული ობიექტები რუსებს ვინ ჩააბარა? აგერ არის რომან გოცირძა კითხეთ, რას ნიშნავს მაგ ობიექტების გადაცემა რუსებისთვის? ომიდან ცოტა ხარ 2 წელში ვინ გაუხსნას უვიზო მიმოსვლა რუსებს? ვეტეოში ვინ დაუჭირა მხარი რუსებს? ჩვენი ხმა იყო გადამწყვეტი. ვის უყვარდა ქვეყანა? დღეს გამოიტანა სასამართლომ გადაწყვეტილი 20 მილიონი დააჯარიმა თქვენი თავდაცვის მინისტრი. ჯარს რომ ფული მოპარა იმიტომ. ეს არის რუსეთუმეობა, რასაც თქვენ ღირსეულად აკეთებთ, დააკეთებდით. ჩვენი პოლიტიკა ის იყო რომ ჩვენ მოსვლიდან ევროკავშირში უვიზომის მოსვლა გვაქვს. ჩვენ ევროკავშირის ბაზარი ჩვენს ბიზნესს გაუხსენით. ჩვენ შევძელით ის რომ ნატოს ყველაზე უფრო ახლოს არის ჩვენთან და უამრავი პროგრამა ერთობლივი. ჩვენ გავაკეთეთ იქამდე რომ რასულსენმა თქვა რომ დიახ საქართველოს დღეს მზად არის ნატოსთვის. ეს უბრალოდ ნატო არ არის დღეს მზად საქართველოსთვისო. ამიტომ ფაქტები არის ფაქტები. ვერ გაექცევით როგორც არ დაშალამაზო შენ და შენმა ბელადმა. ამიტომ კიდევ ერთხელ მოგიწოდებთ. ერთიანობა ნიშნავს რომ საქართველოს ინტერესები დავიცვათ. საქართველოს ინტერესები და ნუ იქნები თუ მეხუთე კოლონა და აღარ დაგიძახებენ მერე. გამოდი და გეთქვათ რომ ის რაც გააკეთა განცხადება უკრაინის ერთ-ერთმა ჩინოსანმა მიუღებელია ჩვენთვის. არც ერთს არ დაგხსენიათ. Და გამოდი ხარ და საქართველოს სიყვარულზე მელაპარაკებით. საკმარისია ეს გამოიარა საქართველოს 2008 წელს ჩვენ დედებ ჩააცოს უკვე შავები რუსებმა. მეტი აღარ გჭირდება ჩვენ განვითარებაზე ვართ ორიენტირებული. Და თუ შეგწევთ ძალა ამაში შემოგვეხიდეთ, გვერდში დაგვიდეკით. Თუ არა და ჩუმად იყავით. მე მინდა ბატონ კირკიტაძეს გამოეხმაურო. დიახ, კირკი ძმაო, ძალიან რთულია. ყველას გვესმის და ვისა ვინმეს თუ ურტყავს მაღალი ინფლაცია საწოვს გაზრდილ, ეს არის მთავრობას და ხელისუფლებას. მაგრამ ეს არის მოცემულობა. ეს არის სოფლიო მოვლენა. სამწუხარო რეალობის წინაშე ვდგავართ. Და ლართან მიმართ